Zaza Saralidze გამოძიებას მკვლელების გვარებს დაუსახელებს. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობისას ერთ-ერთი გარდაცვლილის მამა შინაგა საქმეთა სამინისტროში გამოკითხვაზე იმყოფება. შინაგა საქმეთა სამინისტროში დაწყებული გამოძიების ფარგლებში Saralidze დღეს პირველად დაიკითხება. Saralidze საგამოძიებო უწყებაში ადვოკატთან ერთად მივიდა. მისი თქმით გამოძიებას მის ხელთ არსებულ სრულ ინფორმაციას მიაწვდის და მკვლელობაში და საქმის გაყალბებაში მონაწილეთა გვარებს დაასახელებს. Პირველი გავაცხადე ნამდვილად რომ პირველი წესი მე უნდა დავებარებიათ ამ საგამოძიებო ჯგუფს. რა თქმა უნდა, ამას უკავშირებ, აბა აქამდე ჩუმადი ყვა და ნუ დაემთხვა. აი ეს სისულელია, რატო აქამდე რატო არ დაემბარეს? ვიღაც ვიღაცებს იბარებს ყველაზე მეტ ინფორმაციას, მე უფრო სიმართლეს ორ ინფორმაციას ყვასი.